დღეს გვესტომ რა სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის ბათუმიდან ჩამოვიდა თქვენთვის ნაცნობი ადამიანი, რომელიც საკმაოდ ხშირად სტუმრობს ხოლმე ედიშერ ლომაძე, ჯეოპლანეტის დამაარსებელი, ხემძღვანელი და ჩვენ აი მასთან ერთად ახლა ვისაუბრებთ იმ სიახლეებზე, რომელიც იგეგმება თავისთავად 2020 წელს და ერთად შევაჯამებთ ახლა უკვე ნელ-ნელა იწურება, მოგეხსენება 2019 წელი და ნახოთ რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ჯეოპლანეტისთვის. მივესალმები ჩვენ სტუმარს, ედიშერ, მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორც აღნიშნე, ეს სპეციალურად ჩვენთვის ჩამობრძანდით, როგორც მე ვიცი, ბათუმიდან და როგორ ხართ, როგორია წინა საახალწო განწყობა? მადლობთ. Я знов таус, карги амиде, сахалцо ганцобас შესანიშნავებს. ბათუმში უკვე არის ეს წინა სახალხო განწყობა შეიმჩნევა ალბათ ხო, ქალაქში. და უკვე მზადება. ქალაქში ანუ სახალხო კონცერტები ანუ უკვე პოპულარის ტერიტორიაზე გეგმას. იგეგმება და ჯეოპლანეტი მიიღებს ხო ამ კონცერტებში მონაწილეობას? დიახ. 29-ში ვარ. 8 საათზე. Ну, рич гопия, албат 9-ზე უკვე. ჩვენ დავიწყებთ. ედიშერ, მე მაინტერესებს, როგორი წელი იყო 2019 წელი ჯეოპლანეტისთვის? რამდენი წარმატებული აღმოჩნდა? რა ცვლილებები იყო? გეტყვით ახლა. 2019 წელი ჯეოპლანეტისთვის ფოტოშორის ძალიან დატვირთული წელი იყო. წლის დასაწყისში ანუ ჩემი მეგობარი ჩამოვიდა ისრაელიდან, უკვე აქეთ გადაამოვიდა და ერთად ოლეგ კოგანის ძალიან ძლიერი მუსიკოსი, ძალიან აი და ერთად გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინ ან ჯეოპლანეტთან ერთად ასე ვთქვათ ერთობლივი პროექტი და ავიწყოთ ინგლისურენოვანი ალბომის კეთება. უკვე ნახევარი ფაქტიურად მზად არის, ანუ მზად არის უკვე. Ну, გაგრძელეთ ის მუშაობას. ასევე მეორე ალბომზე ვიწყებთ მუშაობას, ალბათ უკვე 2020 წლიდან. ეს სულ სხვა პროექტია, სხვადასხვა. ახლა დაახლოებით ერთი თვის უკან მარტვილში მიგვიწვიეს პროექტი გემოვანი, ასეთი რომელმაც შემოგთავაზა ასეთი იდეა, ანუ folk and roll-ი. ეს იდეა სხვა დათაშორის ჩვენთან, ანუ ჩვენ პირველ ალბომთან ძალიან ახლოს დგას ჟანრობრივად და ჩვენ ანუ ძიმე როკის, ასე ვთქვათ, hard rock-ის ელემენტებით გაჯერებული ქართული ხალხური სიმღერები ქონდა გაკეთებული ჩვენს ვენომ მესიცის. და მარტულში იქ მარტულის სტადიონზე გამართეთ კონცერტი, სხვა დათაშორის ძალიან მაგარი კონცერტი იყო. უბრალოდ აი ამინ მარშე გვიწვი ხელი, ძალიან ძლიერი წვიმა იყო. ანუ მიუხედავად ამინდისა ხალხი მაინც იყო და ისე ამოვნეს ხო? დაიმუხტნენ. პროექტ გემოვანთან გვაქვს ახახა ურთიერთობა, ნუ ანუ აპირებ თანამშრომლობას ხო? თვითონ შემოგთავაზენ რომ ვიმუშაოთ აი folk and roll-ის ალბომზე. კიდე ორი ჯგუფია. აი მათთან ერთად და მიდის ამ პროექტის უკვე საუბარი, ასე ვთქვათ, უკვე თვითონ ჯეოპლანეტში არის ცვლილებები. ჯეოპლანეტში გეტყვით ახლა ცვლილებები გვაქვს, ანუ ახალი ვოკალისტი ყავს, სხვა დათაშორის მარტში უკვე ქონდა პრეზენტაცია თქვენთან. კი, ჩვენთან იყავით. გაგაცანით მარტში. გრიგოლ ტველდიანის არის 2017 წლის ახალი ხმის ნახევარ ფინალისტი. სხვა ანუ ახალი დრამერი ყავს მირზა სელიმბა. დიახ. ბას-გიტარაზე კირაკოს მაზმანიანი, კლავიშების სინთეზატორი იასონ ხომერიკი, ვიოლინო ირაკლი ჯანაშია, ხوار გამოჩარნი და მე.
და თქვენს ხელმძღვანელი დამაარსებელი და რამდენი წელია რაც ჯო პლანეტი არსებობს. მოდი კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ რომ 10 წელი შემისრულდა რაც ჩვენ არსებობთ. ანუ წევრები იცვლება, ხდება მათი ჩანაცვლება, მაგრამ ედიშერი ესე წარმატებულად არის ყოველთვის ჯო პლანეტთან ერთად და ყოველთვის ყოველწლიურად ცდილობთ რომ აი ეს რაღაცა სიახლეები განახორციელოთ. დიახ, დიახ, აუცილებლად აი თქვენი ხელშეწყობით, თქვენი რადიოს ხელშეწყობით სხვა დათაშორის ძალიან დიდი მადლობა რომ ასე ჩვენ გვყავთ ნიჭიერი ხალხი და საინტერესო პროექტები, ასე რომ მადლობა პირიქით თქვენ, ის რომ სპეციალურად ჩამობზანდით ბათუმიდან, ის რომ აი ამ სიახლეებზე გვესაუბრა. ესე იგი მე როგორც მივხვდი, რამოდენიმე ალბომზე ერთდროულად იქნება მუშაობა 2020 წლისთვის. მუშაობთ უკვე, ანუ ერთი უკვე ასე თქვა უკვე ნახევარი ალბომი გაკეთდა. მზად არის. მეორე უკვე ხა ვიწყებს მუშაობას, მაგრამ იქაც ძალიან ბევრი ნაწილი, ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი, ნუ არანჟირების კომპლეტულად რა უნდა ჩაიწეროს და ამ შემდეგ ნუ უკვე ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. და ყოველდღიურად მიმდინარეობს რეპეტიციები, ხო, როგორც მე მივხვდი. და შორის აი ძალიან დატვირთული წელი იყო ამხრივ რომ და მე ასევე მინდა დიდი მადლობა გადავხადო აი ბათუმის კულტურის ცენტრის დირექტორს ბატონ ჯონი საბაშვილს, რომელიც ხელს გვიწყობს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ადგილს ქირაობდით, ანუ ადგილის პრობლემა ჰქონდა და მაგ კულტურის ცენტრის ბაზაზე ხერხებთ ასე ვთქვათ, ასევე სოფოს ხალვაში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო, რომ არ გამომჩეს გვერდში დგომისთვის. კი, იმიტომ რომ აი ადგილის რომ არ ქონდა, ბათუმში მას გააჩნია სტუდია აქვს, იქ ვიყავით. და დღესაც აი რამე როგორ გვჭირდება, მივიდივართ ხანიქვართ, ხანაქვართ, ასე ვთქვათ. ანუ ესე იგი საერთო ჯამში 2019 წელი ჯო პლანეტისთვის საკმაოდ დატვირთული, წარმატებული აღმოჩნდა. 29-ში როგორც აღნიშნეთ კონცერტი გაქვთ და ახალ წელს რა ხდება? ჯო პლანეტი არის უკვე დაგეგმილი თქვენი გამოსვლა. ახალ წელს ანუ ეხლა მის ლაპარაკება, ანუ ვიცი ჯერ კონკრეტულად მე გონი რომელიმე ღონისძიებაზე ალბათ მიიღებთ მონაწილეობას, როგორც ყოველთვის და როგორც ყველა მუსიკოსი. ახალ წელს ხდება გარეთ, ქუჩაში, ან რაღაცა გარკვეულ რესტორანი იქნება თუ კლუბი იქნება, სადაც შეუქმნის თავის მსმენელს და მაყურებელს საახალწლო განწყობას.